საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის გათვლებით საარსებო მინიმუმი ოქტომბერში სექტემბერთან შედარებით 3.6 ლარით გაიზარდა. Შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმმა მიმდინარე წლის ოქტომბერში 173 ლარი და 80 თეთრი შეადგინა. Საარსებო მინიმუმის ზრდას ინფლაციური მომენტებით ხსნიან ეკონომისტთა ასოციაციაში. გამოწვეულია ძირითადად ინფლაციური მომლენებით. Ანუ იმით, რომ ქვეყანაში გვაქვს საკმაოდ ზომიერი, მაგრამ მაინც ინფლაცია. შესაბამისად, საარსებო მინიმუმის გადაიხედეთ და სტატისტიკურად უფრო გაზრდილი ციფრი მივიღეთ. ეს ციფრი არ ასახავს რეალობას, რადგანაც ჯერ კიდევ 2-4 წელს მიღებული შესაბამისი ბრძანებულებით სამინისტროსი შრომის ჯანმრთელობის და ჯანდაცვის სამინისტროს მინისტრის გადაწყვეტილებით არის შემუშავებული ფორმულა, რომელიც ანგარიშებს კილოკალორიებს, რაც აუცილებელია ადამიანის ჯანმრთელობისთვის და შემდეგ ამას ანგარიშებს როგორც 70% საარსებო მინიმუმს და დანარჩენი 30% არის სხვა ხარჯებზე მექანიკურად, ასე ვთქვათ, გადანაწილებული, რაც ბუნებრივია რეალურ პირობებში ვერ უზრუნველყოფს ღირსეულ საარსებო მინიმუმს. ეკონომიკის ვარდნა და არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა აღნიშნულს ასახელებს ევროპული საქართველოს წევრი დავით გოგისვანიძე საარსებო მინიმუმის ზრდის მიზეზად. ანუ ეს პირდაპირ კავშირშია, რა თქმა უნდა, საარსებო მინიმუმის და ეკონომიკის ვარდნასთან და აქაც, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხელისუფლების დანაშაული ჩანს აშკარა, იმიტომ რომ არ არის ეს სიურპრიზი, არ არის ეს, ვთქვათ, ის რაღაც, რაც შეიძლება მოხდეს, ვთქვათ, ერთ თვეში, ერთ დღეში, ეს წლების განმავლობაში გროვდებოდა, მათი არასწორი მიმართულება ეკონომიკასთან მიდგომის მხრივ და ყველაფერმა ამან გამოიწვია ის, რომ საარსებო მინიმუმი არის ნამდვილად სასაცილო საქართველოში. ეფექტური სოციალური პროექტები მიაჩნია ეკონომიკური მდგომარეობის სტაბილურობის საფუძვლიან გარანტად ნაციონალური მოძრაობის წევრს გიაუკლებას. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი საარსებო მინიმუმის ზრდის პარალელურად შემოსავლით ნაწილში კლების მასიურ ტენდენციაზე საუბრობს. საარსებო მინიმუმი ბუნებრივია ბევრად მეტია კიდე ვიდრე ეხლა არის საქსტატის მონაცემების მიხედვით, კიდე უფრო ძვირია ადამიანისთვის საკუთარი თავის მოვლა და შენახვა. ეს არის გამოწვეული იმით, რომ უფასურდება ლარი და არ ხდება საერთოდ არანაირი სოციალური პროექტები, ანუ ეფექტური სოციალური პროექტები არ ხორციელდება ხელისუფლების მიმართ და კიდევ ამბობ, ხელისუფლება გადაყოლილია მხოლოდ თავის თავს და მხოლოდ ჩინოვნიკების შენახვას. თუნდაც ქუთაისის მაგალითი ავიღოთ, მერიის ბიუჯეტი იზრდება, ჩინოვნიკების შენახვა იზრდება და ამ დროს ქუთაისში ხალხი შიმშილობს და ეს არის უბედურება, რა ჩვენთან ხდება. ანუ ხელისუფლება გადართულია მხოლოდ თავის თავის შენახვაზე. საქსტატის მონაცემებს რეალობის სამსახველ მაჩვენებლად არ მიიჩნევს ლეიბორისტი სამსონ გუგავა. მისი თქმით, დაანგარიშების მეთოდოლოგია რეალურ სურათს ვერ ასახავს და დასახელებული ციფრიც არ შეიძლება იყოს არსებობისთვის საკმარისი. რეალურად საქსტატი თვლის როგორი პრინციპით, იცით, აი თვითდასაქმებულ ადამიანებსაც დასაქმებულად თვლის და ეს რეალობის ამსახველი ვერ იქნება. ჩვენ საქმე გვაქვს ხელისუფლების, როგორც წინა ესე მოქმედი ხელისუფლების არასწორ დამოკიდებულებასთან საზოგადოების მიმართ. ის არ ცდილობს ქვეყნის განვითარებას, ის ცდილობს მხოლოდ საკუთარი პარტიული ინტერესების განვითარებას და ცდილობენ ინდივიდუალურად განვითარებას, ხოლო ხალხი და სახელმწიფო არის ნიველირებული მათის მხრიდან. არ არის მიდგომა, რომ შეიქმნა სამუშაო ადგილები, ადამიანებს გაუჩნდათ შემოსავალი. საარსებო მინიმუმის არასაკმარისობაზე საუბრობს მართველი გუნდის წევრი გენადი მარგველაშვილიც. მისი თქმით, სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სწორედ ეკონომიკური სტაბილურობაა ქვეყანაში. ეს არ არის საკმარისი, მაგრამ ჩვენი გუნდი, ჩვენი ხალხი ყველანაირ ღონეს ხარობს იმისთვის, რომ ეს არსებული მინიმუმი დაეზარდოს. ამისთვის არის უამრავი სხვადასხვა ხელშეწყობი
საწესი პოზიცია შექმნილი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენოს ჩვენ ხალხმა, ჩვენმა ხალხმა, რომელიც მნიშვნელოვნად დაზდის ამ საარსებო მინიმუმს, რომელიც პირდაპირ დადის ეკონომიკაზე და როდესაც რომ ხვალზე ეს მოხდება, ეს ასე არ მოხდება, ძირითადად ეკონომიკა დაკავშირებულია განათლებასთან და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ყველა ეს ინიციატივა, რომელიც საქართველოს მთავრობიდან და ჩვენი გუნდიდან ამ დღეებში წამოდის, სწორად იყოს გადებული ხალხის მხრიდან, განსაკუთრებულად ეს ეხება მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. საქსტატის ინფორმაციით, საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი 291.5 ლარით განისაზღვრა.